Jarl Pīsti, Rcmenis sami saphekhuri. Ebrauta mimart me11 tavis me6 mukhlshi natkvamia. Kholo rcmenis gareshe sheudzlebelia khtistvis mosatsonad qopna, vinaidan vints gmerttan midis, undes tsamdes, rom gmerti arsebobs da tavis madziebels sanatsvlos miagebs. Sakhto tserilshi ეს გახლავთ ერთ-ერთი მრავალთაგანი ადგილისა, რომელიც ლაპარაკობს რწმენის აუცილებლობაზე, თუ ჩვენ გვინდა რაიმე მივიღოთ ღმერთისგან. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, თუ ადამიანს არ გააჩნია რწმენა, მას არ აქვს მისასვლელი ღმერთთან. მასთან ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ მხოლოდ რწმენის საშუალებით. ეს კანონი თავად უფალმა ღმერთმა დააწესა. Ამიტომ, მხოლოდ ამ მოხლით რომ ვიხელმძღვანელოთ, რომელიც ზემოთ წავიკითხეთ, ებრაელთა მიმართ გზავნილიდან, მაშინ ჩვენ უნდა მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ღირებული, ყველაზე საჭირო იმ ყველაფრისაგან, რაც აუცილებელია ჩვენ გვქონდეს, ეს არის რწმენა. Და თუ ეს ესეა, საჭიროა ჩვენი ყურადღება გავამახვილოთ რწმენაზე. თავად ქრისტემ ბრძანა რომ რწმენისათვის არაფერი არაა შეუძლებელი. მიაქციეთ ყურადღება იმას, თუ როგორ ყველა ქადაგებებში, საუბრებსა და იგავებში ქრისტეს ყოველთვის მიყავდა თავიანთი მსმენელები ერთსა და იმავე დასკვნამდე. მიუთითებდა ერთ მიზანზე, რომ მათში გაზრდილიყო რწმენა. Magalitat, პირველი სასწაული, რომელიც მან გალილეის კანაში მოახდინა, იყო იმ მიზნით, რათა მოწაფეები დარწმუნებულიყვნენ მასში. Შემდეგ ლაზარეს აღდგინებით, აქაც ნათქვამია, რომ მოწაფეებმა ირწმუნეს მისი. სახარება იოანედან მეორე თავის მუხლიმე 11. იესოს არაფერი არ ქურიდა იმდენ სიხარულს რწმენის გარდა. Da იგი წუხდა, როდესაც ვერ პოულობდა რწმენას, განსაკუთრებით კი იმ შემთხვევებში, სადაც რწმენის ქონა საჭირო იყო. Ურწმუნოება ყოველთვის ბორკავდა უფალს, ხოლო რწმენა კი ყოველთვის აძლევდა საშუალებას, გამოევლინა თავისი ძალა. Ორჯერ ვკითხულობთ სახარებაში, რომ იესომ გაიკვირვა. Იგი გააკვირვა იმათმა ურწმუნოებამ, ვისაც უნდა ჰქონოდა რწმენა. Ესენი იყვნენ მისი თანამემამულენი, მაგრამ არანაკლებ უკვირდა იესოს ის, როცა რწმენას პოულობდა იქ, სადაც ყველაზე ნაკლებად ეს უნდა ყოფილიყო. ეს იყო წარმართების რწმენა, რწმენა იმ ხალხისა, ვინც არ მიეკუთვნებოდა ღმერთის რჩეულ ერს. დღევანდელ ჩვენ საუბარში მე ვისურვებდი გავამახვილო ყურადღება რწმენის საკითხზე. Დღეს ჩვენ განვიხილავთ რწმენის სამ სტადიას, რომლებიც ბიბლიაშია მოხსენიებული. მცირე რწმენა, დიდი რწმენა და სრულყოფილი რწმენა. მცირე რწმენა. Როგორ დავახასიათოთ მცირე რწმენა? სახარებაში ჩვენ გვაქვს რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც იესო ქრისტე უსაყვედურებს თავის მოწაფეებს მცირე რწმენის გამო. Сахареба матедан мерве თავის მუხლი 26-ე. წავიკითხოთ. Рам შეგაშინად მცირედ მორწმუნენო. ეს სიტყვები იესომ მათ უთხრა, როდესაც ძლიერი ქარისგან გენესარეთის ტბის ადიდებული ტალღები მათ ნავს ფარავდა. მეორე შემთხვევაში იესო ასე მიმართავს პეტრეს, როდესაც პეტრემ გადაწყვიტა წყალზე სიარული, გადმოვიდა ნავიდან და წყალდაწყალ მიაბიჯებდა, მაგრამ შეშინდა და ჩაძირვა დაიწყო. სახარება მათედან მე14 თავის მუხლი 21. იესომ იმ წამსვე ხელი გაუწოდა, ამოიყვანა და უთხრა, რატომ დაეჭვდი, ცირედ მორწმუნევ. Цире рцмена შეიძლება შემდეგნაირად დავახასიათოთ. Мас წამს რომ ღმერთს შეუძლია გააკეთოს, მაგრამ არა აუცილებელი რომ მან ეს გააკეთოს. მისთვის დამახასიათებელია ბრძოლა, ის არამდგრადია და დამოკიდებულია გარემოებებზე, გრძნობებზე და განწყობებზე. თქვენ ალბათ
არა ერთხელ მოგისმენიათ მაგალითი ერთ ღვთის მოსავ შოტლანდიელ ხანდაზმოლ ქალზე. ის ცხოვრობდა მარტოდ მარტო პატარა ქოხში მთის ძირას. მთა ეფარებოდა მზის ხივების შეღწევას მის ქოხში და აი ერთხელ წაიკითხა რა სახარებაში, რომ რწმენას შეუძლია მთების გადაადგილებაო, საღამოს მოხუცი გამოვიდა თავისი სახლის ზღურბლზე, სახით მიუბრუნდა მთას და უბრძანა მას გადაშვებულიყო ზღვაში. შემდეგ იგი წავიდა დასაძინებლად, დილა ადრიანად, როგორც კი გამოეღვიძა, გავიდა ეზოში და შეხედა რა თავის მთას, ღრმა და მოისუნთქა და თქვა: ესეც ვიცოდი. შეუძლებელია იმის თქმა, რომ მას არ გააჩნდა რწმენა, რადგან რწმენა იყო, მაგრამ არასაკმარისი იმისათვის, რომ მთების გადაადგილება შეეძლო. მას სწამდა, რომ ღმერთს შეეძლო, მაგრამ არ სწამდა, რომ ის ამას გააკეთებდა. სახარებაში ორი შემთხვევაა ჩაწერილი, სადაც იესო საყვედურობს თავის მოწაფეებს მათი მცირე რწმენის გამო. ეს ხდება ზღვაზე, ქარიშხალის დროს. პირველად, როდესაც მოწაფეები ხედავდნენ, რომ მათ ნავს უზარმაზარი ტალღები ფარავდა და ნავი წყლით ივსებოდა, მოძღვარს კი ამ დროს მშვიდად ეძინა. მივიდნენ მასთან, გააღვიძეს იგი და უთხრეს: უფალო, გვიხსენი ვიღუპებით. ეს ისტორია მოთხრობილია სახარებაში მათედან მერვე თავი მუხლები 26-დან 34-ეს ჩათვლით. და როგორ უპასუხა მათ იესომ? რამ შეგაშინად, მცირედ მორწმუნენო? ხედავთ, როდესაც ქრისტემ მათ უბრძანა გადაეცურათ საპირისპირო მხარეს ნავით, ისინი გახუნენ მას ნავში. და მათ იოტის ოდენაი ჭვიც არ გასჩენიათ, რომ მიაღწევდნენ საპირისპირო ნაპირს. მათ რწმენა მანამდე გასწვდათ, სანამ გარემოებამ მკვეთრად არ შეიცვალა. როდესაც უცებ დაიწყო ქარიშხალი, ისინი დაეჭვდნენ. ამ პირობებში მათი რწმენა უკვე შეირყა. მან ვერ გაუძლო საპირისპირო ქარს. ეს დამახასიათებელია მცირე რწმენისათვის. ის დამოკიდებულია გარემოებებზე. თუ ყველაფერი წეს რიგშია, ისიც კარგ ხასიათზეა. და ასეთ პირობებში შეიძლება გჯეროდეს, მაგრამ როგორც კი გარემოებები ლაგდება არა ისე, როგორც ჩვენ ამას ვარაუდობდით, მაშინ ჩვენც წარმოვთქვამთ: უფალო, ვიღუპები. ცირერ წმენისათვის, რომელთა მიმართ გზავნილის მერვე თავის 21 მუხლი, უბრალოდ ლამაზი თეორია, მაგრამ არა რეალობა. ანუ ის, რომ ღვთის მოყვარულებს, მისი განზრახვით მოწოდებულებს ყოველივე ეწევა სასიკეთოდ და თუნდაც იყოს გარემოებების მკვეთრი ცვალებადობა. მეორე შემთხვევაში უფალი საყვედურობს პეტრეს მცირე რწმენის გამო. ესეც ქარიშხლის დროს მოხდა. როდესაც იესომ დააპურა 5000 ადამიანი, მას შემდეგ მან აიძულა თავისი მოწაფეები ნავში ჩამსხდარიყვნენ და გადაეცურათ საპირისპირო ნაპირამდე. როდესაც ისინი გაუშვა, თავად მთაზე ავიდა, რათა განმარტოებით ელოცა. და მოხდა ისე, რომ როდესაც ნავი უკვე ზღვის შუაგულამდე მივიდა, დაიწყო ქარიშხალი. პირქარი იყო. იესო კი დაპირდა მოწაფეებს, რომ დაეწეოდა მათ, მაგრამ იგი არ ჩანდა. 7 საათის განმავლობაში ისინი ნიჩფებს უსმევდნენ და, როგორც ორიგინალში წერია, დაიტანჯნენ. ამ დროს ხედავენ ღამის წყდიაში წყალზე მოძრაობს რაღაც მანათობელი. შეშინებულებმა მათ შეჰყვირეს: ეს მოჩვენებაო? მათ ვერ იცნეს იესო, მაგრამ როგორც კი მან დაილაპარაკა და უთხრა მათ: გამხნევდით, მე ვარ ნუგეშინიათ, ისინი დამშვიდდნენ და ძლიერ გაეხარდათ. მაგრამ ეს შემთხვევა ამით არ დამთავრებულა. ნავში იმყოფებოდა ენთუზიასტი პეტრე და როდესაც მან გაიგო, რომ ეს იყო იესო და იცნო იგი წყალზე მოსიარულე, მან წამოიყვირა: უფალო, თუ ეს შენახარ, მიბრძანე, მოვიდე შენთან წყალ და წყალ. რამ აიძულა პეტრე ესე თქვა: რასაკვირველია რწმენამ და ამასთან როგორ მარწმენამ? წყალზე სიარული.
არავის ნავში მჯდომარეს არც კი გაუფიქრებია ასეთ შესაძლებლობაზე. პეტრე კი მაშინვე ახდენს რეაგირებას უფლისხმაზე და ეუბნება მას: თუ ეს შენახარ მიბრძანე, მოვიდე შენთან წყალდაწყალო. ერთი შეხედვით გვეჩვენება, რომ მართლაც რა დიდებული რწმენა, და მიუხედავად ამისა ის გამოდგა მცირედ. ხედავთ, დასაწყისი იყო აბსოლუტურად სწორი. მან დაუჯერა უფალს, იცნორა მისი ხმა. გავიხსენოთ რომაელთა მიმართ გზავნილის მეათე თავის მეჩვიდმეტე მუხლი: რწმენა მოსმენისაგან, ხოლო მოსმენა ქრისტეს სიტყვისაგან. იესომ თქვა: გამხნევდით, მე ვარ, ნუ გეშინიათ. ამ გამხნევებამ პეტრეს გულში გააღვივა რწმენა. ეხლა რწმენა ითხოვს რაღაცას კონკრეტულს, განსაზღვრულს. მას სჭირდება სიტყვა, განსაკუთრებული სიტყვა, და იესო აძლევს ამ სიტყვას მხოლოდ ერთს, მაგრამ ეს საკმარისია. იესო ამბობს: მოდი და მორჩა. პეტრე გამოდის ნავიდან და მერე ის დადის წყალზე. ძვირფასო მეგობრებო, მეტი არაფერი რომ არ ყოფილიყო თქმული, მაშინ ჩვენ ვიფიქრებდით, რომ მოცემულ შემთხვევაში პეტრემ გამოავლინა არა უბრალოდ რწმენა, არამედ დიდებული რწმენა. და ნათქვამია, რომ პეტრე წყალდაწყალ მიაბიჯებდა, რათა იესოსთან მისულიყო. რამდენ ხანს დადიოდა წყალზე, არა მინიშნებული, მაგრამ წყალზე სიარული, ყოველი ნაბიჯი მტკიცება იყო პეტრეს შესანიშნავი დიდებული რწმენისა. მაგრამ ამ სიტყვით „მაგრამ“ იწყება შემდეგი მუხლი, და ეს სიტყვა აფუჭებს მთელს ისტორიას. მუხლი 29. მაგრამ ქარი რომ დაინახა, შეეშინდა, ჩაძირვა იწყო და იყვირა: უფალო, მიხსენი მე. როგორი კონტრასტია! თავდაპირველად პეტრე იწყებს: უფალო, თუ ეს შენახარ მიბრძანე, მოვიდე შენთან წყალდაწყალ, და ასრულებს: უფალო, მიხსენი მე. პეტრეს რწმენას ღვის ტალღების მსგავსია, რომლებზეც ის დადიოდა. ხან დაუჯერებელ სიმაღლეებს აღწევს, ხან ფსკერზე ეშვება. უფალო, მიხსენი მე. იესომ იმ წამსვე გაუწოდა ხელი, ამოიყვანა და უთხრა: რატომ დაეჭვდი, მცირედ მორწმუნევ. რა არის დამახასიათებელი მცირე რწმენისთვის? მას შეუძლია ბრწყინვალედ დაიწყოს. მაგრამ დასასრული როგორია? რატომ დაიწყო პეტრემ ჩაძირვა? მან ნება მისცა გარემოებებს, დომინირება გაეწიათ მასზე. მან შეწყვიტა იესოზე სწორება. მან შეხედა აბობოქრებულ ტალღებს, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არაა იმდენად საშიში, მხოლოდ რომ შეხედა. მაგრამ ზმნა დაინახა მიანიშნებს იმაზე, რომ იგი აგრძელებდა ყურებას ძლიერი ქარის მიერ აბობოქრებულ ტალღებს. ზუსტად აქ გამოიკვეთა მისი დამარცხება. იმის მაგივრად, რომ გაეგრძელებინა სწორება იესოზე, იგი გაიტაცა მისმა გარემოებებმა, ქარმა, ტალღებმა, წყალზე სიარულმა. ეს ხომ შეუძლებელია? მას კი, რომ გაეგრძელებინა რწმენით სიარული, მაშინ ყველაფერი შესაძლებელი იქნებოდა. მაგრამ ჩემო ძვირფასებო, ნუ დაუმწუხრდებით. თუ აღმოვაჩენთ, რომ ჩვენი რწმენა მცირეა და არა აუცილებელი, რომ ის ესეთად დარჩეს, უფალი იმისათვის გვიგზავნის ქარიშხლებს, რომ გაამყაროს ჩვენი რწმენა და გვარწმუნოს ჩვენ, რომ გარემოებებში არც ჩვენს გრძნობას და არც განწყობას არ შეუძლიათ შეცვალონ ჩვენი უფლის იესოს ერთგულება, რამე თუ რწმენა დამოკიდებული არა ჩვენს გარშემო მყოფ გარემოებებზე, არამედ იესო ქრისტეზე. 25 მუხლი, სახარება მათედან, თავი 24. ცა და დედამიწა გადავლენ, ჩვენი უფლის იესო სიტყვები კი არ გადავა. და აი, ამისკენ მივყავართ უფალს. მას მივყავართ მისი სიტყვის რწმენისაკენ. ზუსტად ამას მივყავართ რწმენის შემდეგ საფეხურამდე, დიდი რწმენისაკენ.
როგორ განსაზღვროთ დიდი რწმენა? დიდ რწმენას წამს არ მხოლოდ ის, რომ ღმერთ შეუძლია, არამედ ესეთ რწმენას სჯერა, რომ ის გააკეთებს ამას, რასაც დაგვპირდა. სახარებაში დიდი რწმენის რამოდენიმე მაგალითის პოვნა შეიძლება. საინტერესოა აღინიშნოს ის, რომ ყველაზე მკაფიო მაგალითები დიდი რწმენისა ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ წარმართებს შორის. თითქოს და საერთოდ საიდან შეიძლება ჰქონდეთ მათ რწმენა? გამოდის კი საპირისპირო. ჩვენ არამარტო რწმენას ვხედავთ მათში, არამედ დიდ რწმენას. მაგალითისთვის ავიღოთ ასის თავის ისტორია. სახარება მათედან, თავი მერვე. იწყება მეექვსე მუხლიდან. ასის თავი მიდის იესოსთან. როდესაც ის კაპერნაუმში იმყოფება და სთხოვს მას: უფალო, ჩემი მსახური სახლში მიწევს დავრდომილი და სასტიკად იტანჯება. უთხრა მას იესომ: მე მოვალ და განვკურნავ მას. აბა, ჩვენ როგორ გაგვეხარდებოდა ასეთი პასუხის გაგონება: უფალი მზადა მოვიდეს ჩემ სახლში და განკურნოს ჩემი შვილი. მაგრამ ნახეთ, როგორ უპასუხა წარმართმა. მან უთხრა: უფალო, არა ვარ ღირსი, რომ ჩემს ჭერქვეშ შემოხვიდე. იგი სთხოვს არა რაიმე დამსახურების გამო თავის მხრიდან, არა, დიდი რწმენისთვის დამახასიათებელია ის, რომ თლიანად ის დამოკიდებულია უფალზე. მე არა ვარ ღირსი ასეთი ყურადღებისა. უფალო, არა ვარ ღირსი. ამასთან მხოლოდ სიტყვა თქვი და განიკურნება ჩემი მსახური. გესმით? მხოლოდ სიტყვა თქვიო. რწმენას მეტი არაფერი არ სჭირდება. მხოლოდ სიტყვა იესოსგან მოსული. ეს საკმარისზე მეტია. დიდი რწმენა არ ზღუდავს ღმერთს. ის არ უყენებს ღმერთს არანაირ პირობებს. ის აღიარებს ღმერთს ყოვლის შემძლეთ. მას მხოლოდ სჭირდება წარმოთქვა სიტყვა და ის ასრულდება. შემდეგ ასის თავი უხსნის იესოს, თუ რატომ სწამს მას, რომ იესო ქრისტეს არ ესაჭიროება იმ ადგილის დატოვება, სადაც ის ახლა იმყოფება, და წასვლა იმ სიშორეზე, რათა განკურნოს მისი მსახური. მოუსმინეთ: ვინაიდან მეც ხელმწიფების ქვეშ მყოფი კაცი ვარ და ჩემს ხელქვეით მყვანან ჯარის კაცები, ერთს ვეუბნები: წადი მეთქი და მიდის, სხვას: მოდი მეთქი და მოდის, ჩემს მონას: გააკეთე მეთქი ეს და აკეთებს. ეს რომ გაიგონა იესოს, გაუკვირდა და თავის მიმდევრებს უთხრა: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ისრაელშიც კი ვერ ვპოვე მე ასეთი რწმენა. და შემდეგ იესო მიმართავს ასის თავს: წადი და როგორც ირწმუნე, ისე მოგეგოს. და იმ საათში განიკურნა მისი მსახური. ეს გახლავთ მერვე თავის მუხლი მეცამეტე. ასის თავი დაკმაყოფილდა იესოს მხოლოდ ერთი სიტყვით: მხოლოდ სიტყვა თქვიო. მას მეტი სხვა არაფერი არ სჭირდებოდა. მან იცოდა, რომ ყველანაირი ძალები, ზეციერი და მიწიერი, უნდა დამორჩილებოდნენ თავად შემქმნელს. მას სჯეროდა არა მარტო იმისი, რომ ქრისტეს შეუძლია. რწმენის ამ საფეხურს მივყავართ იესოსთან, ხოლო დიდი რწმენა იესოსგან ღებულობს მხოლოდ ერთ სიტყვას. დიდ რწმენას სხვა არაფერი არ ესაჭიროება. ცირე რწმენა ითხოვს ნიშნებს, გრძნობას, ზეციურ სასწაულებს და დამამტკიცებელ მაგალითებს. დიდი რწმენა ეყრდნობა მხოლოდ ნათქვამ სიტყვას. მისთვის ეს სრულებით საკმარისია. დრო ნებას გვრთავს კიდევ ერთი მაგალითი მოვიყვანოთ. მხედველობაში მყავს ქანაანელი დედაკაცი. ისიც წარმართი იყო და მიეკუთვნებოდა ისრაელიანებისათვის საძულველ ქანაანელ ხალხს. თითქოს და ყველაფერი მის წინააღმდეგ იყო, მაგრამ ამ ქალს დიდი შეჭირვება ჰქონდა და ამ შეჭირვებით ის იესოსთან მივიდა. მისი ქალიშვილი ეშმაკეულით იყო შეპყრობილი. ამის შესახებ ვკითხულობთ სახარებაში მათედან მე-15 თავი, მუხლები 22-დან 22-ს ჩათვლით.
როცა ეს დედაკაცი მიუახლოვდა იესოს, იესომ თითქოს უგულებელყო იგი. მან სიტყვაც კი არ გასცა მას, მიუხედავად მისი ცრემლებისა და თხოვნისა. გარდა ამისა, მოწაფეებმაც თხოვეს, მისი შორს განდევნა რამე თუ თავისი მოთქმითა და ყვირილით ყველას გუნება განწყობას უფუჭებდა. იესოს მომდევნო პასუხმა კი თითქოს საბოლოოდ გადაუკეტა კარები ამ ქალს. მუხლი 24. მე მოვლინებული ვარ მხოლოდ ისრაელის სახლის დაღუპულ ცხვრებთან, ამბობს იესო. ასეთი პასუხის მერე ბევრი უკან დაიხევდა, რამე თუ მე არა ვარ რჩეულთა შორის, მაშინ რა აზრი აქვს რაიმე თხოვნას? ნათელია, რომ ვერ მივიღებ წყალობას უფლისაგან, მაგრამ ამ დედაკაცს გააჩნია რწმენა. იგი აგრძელებს მუდარას უფლისადმი, მიშველე უფალო. და როგორ პასუხობს იესო ამ განგმირავ სასოწარკვეთილ მოთქმაზე? მუხლი 26. არ არის კარგი, რომ შვილებს წაართვა პური და ძაღლებს დაუგდო. გაიგონეთ? მან მას ძაღლი უწოდა. ასე უწოდებდნენ იუდაველები წარმართებს და ამასთან ყველაფერ უწმიდურს და უვარგის. ეხლა კი უკვე შეუძლებელია რაიმე კითხვა ჰქონოდა. ეს მიღებულ უნდა ყოფილიყო როგორც საბოლოო უარი. და რას ფიქრობთ? დანებდა კი ეს ქალი? არანაირად. ისე უბნება ქრისტეს. მუხლი 27. დიახ უფალო, ესე იგი ის მას ეთანხმება. დიახ უფალო, მე ძაღლი ვარ, მაგრამ ძაღლებიც ხო ჭამენ ნამცეცებს მათი ბატონების სუფრიდან, რომ ცვივა. მან იპოვა სიტყვა. სიტყვა თავად უფლისაგან. ის თითქოს იყო დამამცირებელი და შეურაცხმყოფელი, მაგრამ ამ სიტყვას მიეწება მისი რწმენა. მე არა ვარ ღირსი ბატონების სუფრიდან მივირთვა. დიახ, ეს ესეა, მაგრამ ჩემთვის საკმარისია ნამცეცები. ერთი ნამცეციც ბატონების სუფრიდან საკმარისია ჩემთვის. მხოლოდ ერთი სიტყვა და ჩემი ქალიშვილი განიკურნება. და როგორ უპასუხა მას უფალმა? მუხლი 22. ჰოი, დედაკაცო, დიდია შენი რწმენა. მოგეცეს, როგორც შენ გსურს. და იმავ საათში განიკურნა მისი ქალიშვილი. მას სჯეროდა არა მხოლოდ იმისი, რომ ქრისტეს შეუძლია, არამედ სწამდა იმისიც, რომ ის ამას გააკეთებს. ეს გახლავთ დიდი რწმენა. ჩვენ ასევე ვახსენეთ მესამე საფეხურზე მდგომი რწმენაც, სრულ ყოფილი რწმენა. ეს გახლავთ რწმენა არა მხოლოდ იმისა, რომ ღმერთ შეუძლია და რომ ის გააკეთებს, არამედ რწმენა იმისა, რომ ღმერთმა ეს უკვე გააკეთა. იაკობი თავის გზავნილში აღნიშნავს იმას, რომ აბრამს ჰქონდა სრულყოფილი რწმენა და ეს რწმენა გამოვლენილ იქნა, როდესაც ღმერთმა უბრძანა მას მისი შვილის ისააკის მსხვერპლ შეწირვა. გახსოვთ ეს ამბავი დაბადების წიგნის 22 თავის მუხლები, პირველიდან მეცამეტეს ჩათვლით. უფალმა ღმერთმა უბრძანა აბრამს მისი ერთადერთი ძე ისააკი, რომელიც ძალიან უყვარდა, მსხვერპლად შეეწირა მორიას მთაზე და ასეც დიდა მის რწმენას. აბრაამი დაემორჩილა ღმერთს და უკვე დანაც აღმართა შვილის დასაკლავად. და ჩვენ ვიცით, რომ უფალმა გააჩერა იგი. მაგრამ აბრაამმა არ იცოდა ამ მოვლენის დასასრული. მან მხოლოდ იცოდა, რომ ღმერთი, რომელიც თავისი სიტყვის ერთგულია, ან არ დართავს ნებას, რომ მისი შვილი დაიღუპოს, ან მკვდრეთით აღადგენს მას. და იმის შესახებ, რომ მას ესე სწამდა, ჩვენ ვგებულობთ თავად აბრაამის სიტყვებიდან. სანამ მთაზე ავიდოდა, იგი მთის ძირში დარჩენილ მსახურებს მიმართავს ასეთი სიტყვებით: თქვენ სახედართან დარჩით, მე და ჩემი ვაჟი კი წავალთ, თაყვანს ვცემთ და მოვბრუნდებით. ხედავთ, ის ამბობს არა მე დავბრუნდები, არამედ დავბრუნდებით. ანუ სხვა სიტყვებით, იგი აბსოლუტურად დარწმუნებული იყო, რომ ღმერთი მას დაუბრუნებდა შვილს და ამიტომაც იგი მასთან ერთად დაბრუნდებოდა უკან. აი ეს არის სრულყოფილი რწმენა.
აბრაამს ჯეროდა, რომ ღმერთის მიერ ნათქვამი სიტყვა შეუძლებელია, რომ შეცვლილიყო და ღმერთის გეგმაში ის უკვე შესრულებულია, მიუხედავად იმისა, თუ როგორ გამოიყურება ვითარება. ოხ, ესე რომ გვწამდეს ჩვენი ღმერთის გარდაუვალი ჭეშმარიტი სიტყვისა. მე არ ვიცი, ჩემო ძვირფასო მეგობარო, თუ რწმენის რომელ სტადიაზე იმყოფები შენ, მაგრამ ვიცი, რომ ღმერთის ნება იმაშია, რომ ჩვენ გავიზარდოთ რწმენაში, რწმენიდან რწმენაში. მოდით გვწამდეს, ჩემო მეგობრებო, იმისა, რომ როგორც არ უნდა უპირისპირდებოდეს ერთმანეთს ჩვენი გრძნობები, განწყობა ან გარემოებანი, მისი აღთქმა არის დიახ და ამინ. ტიმოთეს მიმართ მეორე გზავნილის მეორე თავის მეცამეტე მუხლი. წავიკითხოთ, რამე თუ ჩვენი ღმერთი მაინც სარწმუნოდ რჩება, ვინაიდან საკუთარ თავს ვერ უარყოფს. მაგრამ ჩემს მსმენელებს შორის არიან ისეთებიც, რომლებსაც ჯერ სულ პირველი ნაბიჯიც არ გადაუდგამთ რწმენაში. მათ ჯერ არ მიუღიათ ხსნა თავიანთი უკვდავი სულისათვის, რწმენით იესო ქრისტეში. და ეს არის პირველი და აუცილებელი, რაც თქვენ უნდა გააკეთოთ. ირწმუნოთ ის, რომ არაფერი გარდა იესო ქრისტეს გამომსყიდველი მსხვერპლისა არა საჭირო თქვენი მარადიული უკვდავი სულის გადასარჩენად. და ამის შემდეგ დღეს თქმული თქვენს მიმართაც იქნება მიმართული. გახსოვდეთ, რომ ებრაელთა მიმართ მე-11 თავის მე-6 მუხლი: რწმენის გარეშე შეუძლებელია ღვთისთვის მოსაწონად ყოფნა. თქვენ რწმენით უნდა მიხვიდეთ მასთან და სთხოვოთ თქვენი ცოდვების მონანიება. ეს ხომ ესე მარტივია. უფალი გვპირდება ჩვენ, რომ თუ ვაღიარებთ ჩვენს ცოდვებს, მაშინ ის ერთგული და მართალი მოგვიტევებს ცოდვებს და გაგვწმენს ყოველგვარი უკეთურებისაგან. იოანეს მიმართ პირველი გზავნილის პირველი თავის მე-9 მუხლი: გააკეთე ეს ეხლა, ჩემო ძვირფასო მეგობარო, გადადგი რწმენის ეს პირველი ნაბიჯი და შენ შეიმეცნებ ხსნის სიხარულს.